Mati მოთხოვნებით შეასრულოს ის, რაც დაპირდა ეგრეთ წოდებული მეუფე იაკობი თავის მრევლს. Როდესაც ის ცელაში მეუფე იაკობი მეუფე ვერ იქნება ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანების ჩამშობას აცხადებს. შესაბამისად Iaron მეუფე იაკობის მიერ გაღვივებული ქსენოფობიის შუღლის გზით. Შესაბამისად, ამ კანონს საერთო არაფერი არ აქვს რელიგიური ზნობებთან, რელიგიური გაერთიანების თავისუფლების უფლებებთან. Ეს არის რეგრესული კანონი, თუ კი მას მხარს დაუჭერს საპარლამენტო უმრავლესობა, ეს იქნება კიდევ ერთი ლუსტრირება, რომ ქართული ოცნება, ეს არ არის პროგრესული ძალა, ეს არის Sunt la Hanna, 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 Gamsi, ce urat copelii gamodă, ca mi-aș fi făcut o mare. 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 Ucațiul de magazin, de posazrebe, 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 იმ საკითხთან მიმართებაში რაც არის დღის წესრიგთან დაკავშირებული, ეს ჩვენ არ გვეხება არანაირად და მე მარტივად მინდა გითხრათ, რომ მე არ გამაჩინე აიდი ბარათი, არ ვაპირებ აღებას და არც იმის ამსთან საკუთარ არავისთვის, რატო არ ვაპირებ ამ საკითხებას, რა არანაირ რელიგიურ შეხედულებთან ეს არ არის დაკავშირებული ყველგან, რა. Ასეთი სამა რა პირადი გემოვნება არ მინდა ხოლმე, არ გამაჩინე რომ ამის გამო ამ წიგნებში დაგროს დავიწყებ იმასთან. Zogadat progresul s-a întâmplat de câteva ori. Ubralot, aramam de alba pire pagubas. Ecla răcire de bă, îmi s-a făcut răzut că zogadat s-a ucrut. Înde ce în poziție mă găsesc. Ce mi-a zis s-a făcut când orun națul suna moiți, da, s-ar trebui să am așteptat să fie răzut mocanul de mă găsesc. Da, ar să fie tătrat tristă tristă cu tine. S-a făcut că cum n-am nu călătorit. Îm națul și s-a făcut după am șentru vașii, rămâne națul s-a răzut moiți ceva. Ან რამდენად ძორად იქცევა თუ არაძლევს ადამიანებს საშუალებას საგებონ ალტერნატივით და ჩვენი მხრიდან რამდენად ძორი იქნება ალტერნატივისათვის რაღაცა სამართლებრივი გზის შექმნა. მე მიმაჩნია, რომ ყოველგვარი მოტივაციის დასაბუთების გარეშე თუ საზოგადოებაში არის გარკვეული განწყობები და სწორედ ამას ადასტურებს ჩემი აზრით საპატრიარქოს გადაწყვეტილებაც. მე მას სხვანაირად ვერ წავიკითხავ. Gonia, რომ აქ უბრალოდ არის მარტივი შეთავაზება საზოგადოებისთვის, რომ საზოგადოებას კონდეს შესაძლებლობა ალტერნატიულად გადადგეს ნაბიჯები და იაზრონოს სხვა ადამიანების უფლებების დარღვევის გარეშე. Თუ ალტერნატივის შექმნა ხელს უშლის ევროლიბერალიზაციას და არ გვერდს იმ დანარჩენი ადამიანის უფლებებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ამაში პრობლემა არ არის და ალტერნატივის გაჩენით მათი უფლებები დაიღვევა, ეს შეიძლება გახდეს მშენებლობისაგან, მაგრამ მე მაქვს სრული შინაგანი რწმენა იმისი, რომ გამორიცულია ის, რომ ალტერნატიული საბუთის და კანონებით ჩვენ ვინმე უფლებები დავარღვევთ. ამას მე გამორიცხავ და თუ არის ადამიანთა წრე, რომელსაც აქვს შინაგანი მოთხოვნილება თავისი მსოფლმხედველობის გამო, რაღაცა მოტივაციის გამო, რომლის ასტასაც მე არავის გამარმოვითო,
მე მიმაჩნია რომ ჩვენ ძალიან ფაქიზად უნდა მოვერგოთ ამ ადამიანის დამოკიდებულებას და მე არ ვხედავ ამაში არც პროგრესთან ბრძოლას ამ ადამიანებს ვხედავ არც სიბნელეს და არც იმას რომ ეს ადამიანები ხაც უშლიან ევროპასთან და რა ვიცი ცივილიზაციასთან ურთიერთობაში ეს არის ამ ადამიანების უფლება ეს უფლება არანაირად არ არის დაკავშირებული მათი მხრიდან ვინმე უფლების ხელყოფასთან გონია რომ ადამიანებს აქვთ უფლება იბრძოლონ ამის მისაღწევად და გამოიყენონ ამისათვის სამართლებრივი გზები და მიმაჩნიონ ეს საკითხი დღეს პირველად გადმოვიდა სხვა სამართლებრივ ჭრილში და ვიხილავთ იმ კუთხით რა კუთხითაც უნდა მოხდეს ამ საკითხის გადახედვა და შეფასება და მგონია რომ ეს არის სწორი ფორმა და ჩვენ შეგვიძლია შემდგომი მოლაპარაკებით და გარკვეული კონსულტაციებით მივახცეთ იმას რა ადამიანების უფლებები იყოს დაცული ისე რომ არ დავიწყოთ მათი რეპლიკაზე რა რეპლიკაზე პასუხი ვერ გაგცეთ ხალხშენა იმ დროს ეს სწორ რეგლამენტი არ აღწერს მე მიმაჩნია რომ მე არავარ ვალდებული ჩავწვდე ამ ადამიანების მოტივაციაში ისე როგორც არავარ ვალდებული გავარბიო რა რელიგიური მოტივაცია ამ დროს მუსულმანებს როდესაც ზღოლის ხომ საჭარბენ ან კიდე სხვა რაღაც რელიგიური ორგანიზაციების წარმომადგენლებს რომელთაც არც თავისი რიტუალები ყველა ადამიანს აქვს უფლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქონდეს თავისი საფრთხეების განცდა და სულიერების სფეროში ეს არის ძალიან მძნობიარე საკითხი და ძალიან ფრთხილი უნდა ვიყოთ ნებისმიერი ჩვენთან სხვა ადამიანის სულიერებასთან თუ ჩვენ ამ ნაწილში არ გავითვალისწინებთ ამ ადამიანების იმის შესაძლებლობას რომ მათ ბოლომდე არასაფუთონ და არ ახსნან რა მოტივაციებით ხელმძღვანელობენ ჩემს ეს არ იქნება სწორი